როგორ ფიქრობთ, რა შეცვლის და როგორ გაამართლებს საგზაო მოძრაობის ახალი წესები? მე მგონი შედარებით ბოლო წესს რიგებს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ძალიან ახალგაზრდები ზიან მანქანაზე და მოძრაობის წესები არ იციან. და ხელმეორედ როცა გაუჭირდება ჩაბარება, მე მგონი ჯგუფს ისწავლიო რა. ძალიან ბევრი არყვეს. ისეთ ადგილებში სადაც აკელოდებიან პატრულსა. ერთი როცა შიში ექნებათ, მე მგონი შედაგებით წყმართ იმდიან. ჩემი აზრით გამართეს ეგ, იმიტომ რომ უფრო ესენი ძოლები უფრო მისიქნები არა, რაღაცა რო არ წავიდნენ ბალების და შეარჩენილო. მე მგონი გამართეს ეგ. ზოგადად მოაწესრიგებს. სუმთლად რა ვიცი, ახლა როგორ იქნება ჯერ ახალი, ყველაფერი ახალია და როგორ წავა არ ვიცით. მაგრამ ფიქრობ რომ მოაწესრიგებს. რა შეცვლის და ხალხს დატოვებენ უბრალოდ, მით უმეტეს ახალციხეში. ძალიან კაია ფარული პატრულება. თავარია ყველა ეკუთვნოდეს ჯარიმა. არ უნდა იყოს განსხვავება და ქულები დატოვებს ხალხს უბრალოდ და ჯობია რომ მანქანები გავაჩეროთ და ფეხით ვიაროთ. და დარმერები ისეთი აღარ იქნება და ნორმალური იქნება შობლებისთვის, რაც თავარია. ნუ შედარებით გაუფრთხილდება, მოუფრთხილდება კაცი რა, რომ არ ვიოს ეცება რომ თავისებურად და არის რა. ყოველთვის მაინც ცხელაც უნდა იყოს. ეს ძღოლების სიმაზეა მაინც დამოკიდებული, რომ ეს როიციან რომ ფარული პატრონიცა ეგეც იციან უკვე და გინდა არის რა უფრო მოუხილდებიან. დაალაგდება ნელ-ნელა ყველაფერი დაალაგდება. იქედან გამომდინარე ეგ რემენიც ეგრე იყო პრობლემები. ღვედი რემენი მეთქი. ღვედზედაც პრობლემები იყო იქაც ვერ. ახლა სახში დაწვიკეთებ რემენს ვერ და ღვედს. იგივე იქნება ეგაც.